საღამო მშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც იქნა ოპოზიციას ახალი ლოზუნგი აქვს. საქართველო იმსახურებს უკეთესს. რაც თავად ოპოზიციის დიდ ნაწილს არ მოსწონს. მე ის მაინტერესებს ასეთი მაგარი ლოზუნგი, რომ ახლა გახარჯეს. არჩევნების წინ რაღა უნდა მოიფიქრონ ახალი მე არ ვიცი. რეგიონებში ალბათ ეს ლოზუნგი ესე ექნებათ რა, ასე გავლენ ამ. საქართველო იმსახურებს თლა უკეთეს და ყველაფერს უკეთესს. გივით არგამაძემ თქვა მაგ სლოგანს თუ იყენებთ, ჩემმა იმან სულს ამოხდით, მაგრამ რა დაგიშავათო რა. მოკლედ ოპოზიციის ახალი ლოზუნგი საქართველო იმსახურებს უკეთესს, მათივე შეფასებით იმას ნიშნავს, რომ ოპოზიცია ისევ ოპოზიციაში დარჩება. ნათქვამია, რაც ლოზუნგი ის აქტივისტიო. აგერ ბატონო, გეტყვით ახლა ოპოზიციის პროპაგანდისტი ვიკა ბუკია აცხადებს, კაი ჩაცმული ქოცი მე არ მინახავს. ყველა გოიმია ჩაცმა არ იციან. როგორც ჩანს, ნაციონალების ახალი სლოგანი იქნება ჩაცმა ლაპარაკის ნაცვლად. ვიკა ბუკიას დღეიდან შეგიძლიათ fashion ვიკა დაუძახოთ რა. ცნობისთვის ვიკა ბუკიას გარდერობში სამი სახის ტანსაცმელს შევხვდებით. საშინაო, საგარეო და სარევოლუციო. ისი ამბობს, ქოცებმა ჩაცმა არ იციანო, გეგონება კობახაბას არც ერთი მოდის კვირეული არ აქვს გამოტოვებული რა. გელა, რო გაკვირდები შენ ახლა დღეს არც ცუდად გაცვია, მაგრამ არც კარგად. აპოლიტიკური ხარ ძმა? მართალია ეს მოდა ბრუნავს, მაგრამ აი ნაციონალების მობრუნება ცოტა დაუჯერებელია. მოკლედ, რასაც ვიკა ამბობს საკამათოა, მაგრამ მე პირადად მირჩევნია ცუდად ჩაცმულმა კაცმა მითხრას 10%-იანი ეკონომიკური ზრდა გვაქვსო, ვიდრე კარგად ჩაცმულმა გივით არგამაძემ მითხრას სულს ამოხდით თქვენ ნაძიღლებო. ეს ისე. ჩვენს შოუს კი მუსიკალურად აფორმებს ბენდი კარგად ჩაცმულ დახურული გელა გნოლიძის ხელმძღვანელობით. ჩვენი გადაცემის პარტნიორია სანდომის პრემიუმ ვაფლები, ევროპული ტექნოლოგიით დამზადებული ქართული პროდუქტი. ხოლო ჩვენი გადაცემის სტუმრებმა ისიც კი იციან, დედამიწაზე კი არა, მარსზეც რა ხდება. რადგან დღეს სტუმრად გვყავს ობსერვატორიის თანამშრომლები, წარმომადგენლები, ბატონები გოგი ქურხული და ბიძინა ჩარგეიშვილი, აპლოდისმენტები შევეგეთ. ბატონებო, გამარჯობა. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან გაგვიხარდა და დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო იქნება, გარდა იმისა, რომ ხიარულიც შევეცდებით რომ იყოს, მაგრამ საინტერესოც იქნება, დარწმუნებული ვარ თქვენი სტუმრობა და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. დღეს ბატონებო, ესე იგი ზევით არავინ არ ვიხედებით, ესე პირისპირ საუბრობ შეგვიძლია ბატონო ბიძინა, ხო? ბატონო ბიძინა, თქვენით დავიწყებ. ესე იგი, საქართველოს ევგენი ხარაძის ეროვნული ასტროფიზიკური ობსერვატორიის სამეცნიერო პროგრამების კოორდინატორი ბრძანდებით. მე მაინტერესებს ესეთი რამ. ძირითადად ობსერვატორიის თანამშრომლები მაღლა იყურებიან, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ ხელფასის დღეს როგორ არის ეგ ამბავი? ხელფასის დღეს ძირითადად ტელეფონში იყურებიან. ტელეფონში იყურებიან, ხო? ჩაირიცხა თუ არა, ხო? ეს ის დღეა, როდესაც მაღლა არა და ტელეფონში იხედება ყველა. ბატონ ბიძინა, ფიზიკოსი და ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი ბრძანდებით. კი, ბატონო. ქართველი ფიზიკოსები ნიუტონის კანონს უფრო დიდ პატივს სცემს თუ სუფრის კანონს? ჩემს ირგვლივ რომელი ფიზიკოსებიც არიან, უფრო სუფრის კანონს. უფრო სუფრის კანონს, კი ბატონო. დავეთანხმები. ეთანხმები ბატონო გოგი. მაგრამ ნიუტონის კანონსაც რაღაც პატივს სცემს. რა თქმა უნდა, არც მაგას არ ვარღვევთ. კანონებს ვიცავთ სუფრის დროს. სუფრის დროს, კი ბატონო, გასაგებია. ისე, როდესაც ნასვამი ადამიანი, ახლა რადგან ქართულ სუფრას შევეხეთ. როდესაც ნასვამი ადამიანი და ხო არის რომ ხანდახან ზედმეტი მოზდით და აი როდესაც წაიქცევა ადამიანი.
ეს უფრო სასმლის ბრალია თუ მიზიდულობის კანონის ბატონო ბიძინა? ორივე მოქმედებს. ორივე მოქმედებს მანდ ხო? სასმლის და მიზიდულობას ხო? კი ბატონო. ხალხი სასმელი ზევითაც გეკაჩება. მან ირღვევა მიზიდულობის კანონი. კი ბატონო. საკანდიდატო დისერტაცია გაქვთ დაცული თემაზე თეორიული ფიზიკა. დიახ. ესე იგი თეორიული ფიზიკის მეცნიერებათა დოქტორი ხართ პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ. კი ბატონო. ბატონო ბიძინა, ისე საინტერესოა, საიდან დაიწყო თქვენი ინტერესი, სიყვარული აი ამ ასტრონომიის მიმართ ზოგადად და ცის მიმართ და ვარსკვლავების მიმართ. ანუ და საინტერესოა დაუშვათ ეს გიყვარდათ და მოგწონდათ თავიდანვე და რაიმე კონკრეტულად ყურადღება მიიპყროთ თუ უბრალოდ სუფთა ჰაერზე გინდოდათ სულ მუშაობა და მაგით აირჩიეთ აბას თუმანის ობსერვატორია. იცით, ჩემ შემთხვევაში სუფთა ჰაერი არ მაკლდა, იმიტომ რომ ცხოვრების დიდი ნაწილი დაბადებიდან ობსერვატორიაში მაგატარებული დედაჩემიც ასტრონომია იყო და ამიტომ ესე იგი ესეთ ცნობილი ასტრონომი თავისთავად არსებობდა დაბადებიდან. რაისა ბართაიას ვარსკვლავი ადრესი. აჰა, კი ბატონო. ბატონო ბიძინა, ისე საინტერესოა, ეხლა მე მაგალითად შეიძლება რაღაცა დილეტანტური შეკითხვა დავსვა ხო მე როგორც არა პროფესიონალმა ამ საკითხებს. სულ მაინტერესებდა, სულ დღესაც ეხლა აივანზე გადიხარ, ფანჯარაში ხედები, სუფთა ჰაერზე ხარ, რომ იქ ანუ ნეტავ რა ხდება? ყველას ექნება ეს შეკითხვა, ხო? ესეთი და თქვენი აზრით, თქვენ ზუსტად იცით იქ რა ხდება და რამე ხდება თუ არაფერი ისეთი არ ხდება? იცით, ახლა ისეთი ცხოვრება მოგვივიდა, რომ საშიც რო ვიყურებით, მაშინაც გვაინტერესებს ჩვენთან რა ხდება. კი ბატონო. მაშინაც მაგაზე ვფიქრობ, მაგრამ შესაბამისად იქაც იგივე ხდება, რაც ქვევით ხდება. იქაც იგივე ხდება, რაც ქვევით ხდება, და ხო? ქვევითაც იგივე, რაც ზევით ალბათ. კი ბატონო. ისე თქვენი აზრით თუ არსებობს სხვა ცივილიზაცია? იცით რა. სხვა ცივილიზაცია, როგორც ყველაფერი რწმენის საკითხი არის, მე მგონი. დიახ. ხო და ჩემის აზრით მე ახლა უფრო ღმერთის მწამს ვიდრე იმისი რომ სხვა ცივილიზაცია არსებობს. აჰა. ამიტომაც ჩვენთან მიმართულებაც არის სპეციალური, პროფესიონალური მიმართულება არის, სერიოზულად იკვლევენ და ეძებენ გარე ცივილიზაციებს. რა ვქე მიპოვეთ რამე? ნუ არის გამოსხივებაში პოულობენ თითქოს რაღაცა ინტელექტის ნიშნებს და ასე შემდეგ და სერიოზული სამეცნიერო ნაშრომებიც იწერება. ასე რომ ამას თავის დაფინანსება მოაგდა ამ მიმართულებით მომგებიანია, ცხადია რომ ასტრონომებმა ილაპარაკონ რომ არსებობს სხვა ცივილიზაცია. ამიტომ ფინანსდება NASA, დიდი ფინანსები იდება ამაში. რეალურად არსებობს თუ არა მე ვერ ვიტყვი, მაგრამ არ ვიცი. მე არ ვწამს. თქვენ ასე იგი არ გწამთ რომ რამე არსებობს. ესე ყველაფერი ჩვენთვისაა იქ რაც არის. ჩვენთვის არის შექმნილი ყველაფერი. მე ავითვისოთ მალე ხო შეიძლება რაღაცა. აი ვცდილობთ პედაგოგით ვცდილობთ თქვენ და ბატონი გოგი ხო? თუ კარგ საქმეზე მიდიხართ მეც წამიყვანე ხო ეს ცნობილი ფილმიდან არის და ჩაკთავთ აუცილებლად. რეკილებიდან და აუცილებლად ჩაკეთეთ. იუმორისტები იქაც საჭირო იქნება ბატონო ბიძინა, დარწმუნებული ვარ წამყვანები და მუსიკოსები. სერიოზულად ვიშეხედე ესე ცხოვრება ძნელი გასავლელი. კი ბატონო. ბატონო გოგი, თქვენთან მექნება ესეთ შეკითხვა. თქვენს ერთ-ერთ სამსახურეობრივ მოვალეობას ასტრონომიული ცოდნის პოპულარიზაცია წარმოადგენს. ანუ პრაქტიკულად ამ წამსაც ასრულებთ თქვენს მოვალეობას. ახლაც მუშაობთ, შეიძლება ითქვას. მაშინ ცოტა ხნით მოგაცდეთ სამსახურიდან და გადავინაცვლებთ რამდენიმე სხვა საკითხთან დაკავშირებით დაგისვამთ შეკითხვას თუ არ იქნებით წინააღმდეგი. როგორც ვიცი, თავიდან ცხიურ სხეულებს თვითნაკეთი ტელესკოპით აკვირდებოდით ბატონო გოგი, ხო? დეტალურად რომ გითხრათ, ესე იგი როგორც ვიცი, მშობლების საკითხთან. რა თქმა უნდა, დახმარებით, მშობლების ახმარებით. და ეს პატარა ტელესკოპი მქონდა, დაახლოებით 160 ჯერ 100-მდე ადიდებდა და ხედავდი მთვარის კრატერებს და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენ მოგცემთ შესაძლებლობას, უნიკალურ შესაძლებლობას ტელესკოპის გარეშე ორ ვარსკვლავს შეგიძლიათ დააკვირდეთ და ერთ ციურ სხეულს ბატონო გოგი ეს იმდენად კაშკაშა ვარსკვლავები არიან ტელესკოპი აჭირდება ხო კი ბატონო. ისე საინტერესოა ხო ესეთი შეკითხვა რომ დავსვა რომ ისე დაბლა ქვემოთ ასეთი უინტერესობაა სულზებით რომ იხედებით ბატონებო თუ მთლად მასეც არ არის? არა პირიქით. პირიქით? ეხლა უკვე პირიქით არის ახლა. პირიქით დაბლა უფრო საინტერესოა ვიდრე ადრე ზევით უფრო საინტერესო იყო, ახლა ქვევით უფრო. სხვათა შორის ჩინელებს აქვს წერვა საწყევლა რომ
ისაო საინტერესო დროში გეცხოვროთ. გვიწევს. საინტერესო დროში გეცხოვროთ, ესეთი წყევლა აქვს. და გვიწევს ახლა ხო ამ საინტერესო დროში ცხოვრება. ისე გააჩნია რომელი მიმართულებიდან ვიყურებით, ზევიდან, ქვევით თუ ქვევიდან. ხო, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, ბატონო, მართალი ბრძანდებით. 1967 წელს თბილისის ცაზე ჩამოკიდებული ეგრეთ წოდებული ფრინავი თეფშის ფოტოები გადაიხეთ, ბატონო გოგი. ყველაფერი იცით. კი. აბა გაიხსენეთ, როგორ იყო, რა ხდებოდა რეალურად მოგიწევს. კი, რომ საინტერესო ამბავია. მაშინ სკოლის მოსწავლე ვიყავი. და სხვათა შორის ბატონი ევგენი ხარაძე, ობსერვატორის დირექტორი, მაძლევდა უფლებას, რომ უნივერსიტეტის მეორე კორპუსიდან მეორე კორპუსში გვედგა ხუთგოჯიანი ტელესკოპი, რეფრაქტორი, დავკვირვებოდი ხოლმე. ისე რომ შემეძლო მისვლა სკოლის მოსწავლეს, გამეღო გუმბათი და აი მარტო დავკვირვებოდი. ხო და მაგ დღესაც ასტრონომები ჩვენი ყველანი ზაფხული იყო, დასასვენებლად იყვნენ უმეტესობა, ზოგი აბასთუმანში ალბათ ჩასული და დამირეკეს რომ დავკვირვებოდი. გადავიღე. მანამდე სწორედ ერთი თვენახევრის წინ სოფიის თავზე ჩანდა იგივე ობიექტი, სამკუთხა ფორმის სხეული, რომელიც ფერებს იცვლიდა და მაშინ ვინატრე ნეტა თბილისის ცაზე გამოვაჩინა მეთქი და ესეთი გადავიღებდი მეთქი, მე აქ ტელესკოპიც მაქვს ყველაფერი. თუ იქ არ აღმოჩნდა ტელესკოპი რომ გადაეღოთ და ეს ამისრულდა. გამოჩნდა ოცნება მართლა თვენახევარში უკვე თბილისის ცაზე ზუსტად იგივე სამკუთხა ფორმის. ვა. და გადავიღე ფოტოები. სხვათა შორის შესანიშნავად ჩანდა ეხლა გასულია რომ იტყვიან ყველა დრო საიდუმლოების და ილუმინატორები. დიახ. ილუმინატორებში ჩრდილით კი ჩანდა რომ შიგნით პილოტირებული იყო და ვიღაცა ეთყობა იჯდა. და ეს ფოტოები გამოვამჟღავნე. მაგრამ ბატონმა ევგენი ხარაძემ დამირეკა და მითხრა რომ სასტრაფოდ მოსკოვში ჭირდება ყველა ეგ ფოტოვა. ამიტომ უნდა მოიტანოთ ყველაფერი საჭიროა, აი უბრალოდ ჩანახატიც კიო, თუ კი რამე გაქვს და ცხადია ეს ჯერ მაშინ წყალში ვრეცხავდი ადრე ესეთი ის იყო ციფრული გადაღება არ არსებობდა. ხო და მივიტანეს სველცველი კილით რო იტყვიან ეს ნანატრის ფრინავი თეფშის ფოტოები. აბა, რომელიც არსად არ იყო მანამდე გადაღებული და გულით ფანცქალით დაუდე ყველაფერი და ველოდებოდი იმის შემდეგ ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე რომ მეტყოდნენ ბოლოს და ბოლოს მოსკოვმა რა თქვა. გააკეთეს თუ არა ანალიზი და შეამჩნია ხარაძემ რომ და ნაწყენი ვიყავი რომ არ მეუბნებოდნენ და ველოდებოდი თან ესე და უკუ კონტაქტი არ იყო. მაინც ახლა სკოლის მოსწავლეს ცოტა უფრო სხვა ემოციები და რეაქციები აქვს და დამიბარა და მითხრა მაშინ რომ აი თუ შეგიძლია 20 წელი შეინახოთ საიდუმლო, გეტყვით რა არის. ნუ რა თქმა უნდა ყველაფერი დავიფიცერათ კი ჩემთვის წმინდა და კარგი იყო რომ რა თქმა უნდა 20 წელი არ ვიტყოდი და მართლაც შევასრულე პირობა. არ ვიქოთ არა. მაგრამ გავიდა ეს 20 წელი და უფრო მეტი. და უმეტიც გავიდა 40-ც გავიდა. და გითხარით? აღმოჩნდა საბჭოთა კავშირის დასაზვერი აპარატი. რომელიც გავსი თურმე ამერიკელებსაც ქონია ჩვენ გონეთ ან უამრავია თურმე დაფრინავს ეგე. კი ბატონო. ხანიკ. კი იღებენ ხო, ნუ გასაგე თავის სამუშაოს ასრულებენ და მე შევასრულე ნამდვილად. ნამდვილად 20 წელი არაფერი არ გითხრა. კი ბატონო. ისე ესეთი შეკითხვა მექნება. ჩვენ ქართველებმა ვიცით თქმა რომ ნუ ბევრი რამის თქვა ვიცით, მაგრამ ერთ-ერთი ესეთი რამ რომ ესე იგი ჩვენისთანამ წყალი რომ არსად არ არსებობს მაგალითად, ხო? სუფთა, კრიალა, კამკამა, ცაზეს თუ ითქმის იგივე ბატონები, რომ აი ჩვენისთანაც ცა არ არსებობს არსად. აი მე შემიძლია ერთი შემთხვევა მოგიყვეთ, ეს იყო სადღაც 80-იან წლებში. სპეციალური ჯგუფი მუშაობდა ცის წმინდა ჰაერის ეტალონის შესაქმნელად, დიახ. დასადგენად. დაახლოებით ნახევარი მსოფლიო მოვლილი ჰქონდათ ჩვენთანაც ჩამოვიდნენ, ამერიკელები იყვნენ და ჩვენთან შესწავლის შემდეგ, ნუ რა თქმა უნდა, კონტაქტები ჰქონდა, სუფრაც ჰქონდა ყველაფერი და არ ვიცი ახლა სუფრის გავლენა იყო თუ ნამდვილად ასე. ესეც მეცნიერები იყვნენ და ჩვენც მეცნიერები და გვითხრეს რომ ჯერჯერობითო ეტალონის
ბამისი ანუ ყველაზე წმინდა და სუფთა ჰაერი დადგენილი იყო აბას თუმაში ჩვენთან თაყანოში. ნუ პოსტსაბჭოთა სივრცეში ყოველთვის. სადია მას შემდეგ ცოტა შეიცვალა სიტუაცია, მაგრამ დღესაც თანამედროვე ჩვენი ასტრონომები აკვირდებიან, სპეციალური ხელსაწყოებია და ისევ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მდგომარეობა გვაქვს. აი, რანაირ ხარ ესე ნახეთ ხალხ, ნუ წყალი კარგი, ხალხი კარგი, ცაც კარგი, ყველაფერი კარგი აქვს, ყველაფერი აქვს ამ ქვეყანას იმისთვის, რომ იყოს საუკეთესო და ძალიან მაგრა. ნიმუში ყავს, რომელიც დროსა და სივრცეში დაიკარგა ეს ადამიანი. ხო და იქნებ თქვენ მაინც უშველოთ რაიმე ბატონებო რა. აი სასწაულით ხო რომ ვამბობდით, შემოვა რა და ვნახოთ, მოვისმინოთ, აბა რა უნდა. მობძანდი, აი. გამარჯობა. აუ ბატონო გოგი, როგორ ბრძანდებით? ბატონები და შუიტეთა. დევიღალები, შუ. თვარეზე ვიყავი გუში. მე? გაკეთებული ღვინო აქვს ბატონო გოგი. გასკდა, არ ვიცი თქვენ სათხართ, აყვებ თვარი გუში ჩამევედი და დიდუბი და კეჩევედი ბაღდადში მე. მოგესალმებათ ასტრონომი, რომელიც დილით ნასასთან თანამშრომლობს და საგამოს ნაშასთან ჯიბიჯაბას ძიამისა. ნასასთან. ბატონო გოგი, ბატონო, ეს ახალი ბოუშები, ეს ასტრონომები, რაღაცა ბოტი, რაღაცა. შეგაიგაცო, ზევით რო იხედები, სულ დეიხედე, ძირ შეხედე, რანარი 20 ლარიანი ნახე აგერა. რა დარჩა იმ ზევით. აი, მოდი ახლა გითხარი, როგორი ასტრონომი ხარ? ბრიტანეთის ობსერვატორიაში აწერია Watches and Truth and Leo. ესე იგი რას ნიშნავს, იცი? ციურ სხეულებს აკვირდება ტემპერამენტიანი სხეულიო, ჩემზე. კი ბატონო. მე ვარ ასტრონომი, ყველაფერი მომწონს, რაც ასტრონომიასთან ასოცირდება. ასტეროიდი, ასეტრინა, ასტალავისა ბეიდი. ყველაფერი, კი ბატონო. კარი. ჯიმი, საინტერესოა ძირითადად რას აკვირდება? ვარსკვლავებს ვაკვირდები, ციურ სხეულებს ვაკვირდები და ყოველ 4 წელიწადში არჩევნების დამკვირვებელი ვარ კიდე. კი ბატონო. სხვათა შორის ასტრონომიაში იმ ხელაწვრილი მაგ მიმიწვის მე ჩემი სახელობის პლანეტებიც არის სირიუსი ეძახიან. ხო. სირიუსი და ადეირია. ეს შენი სახელობისა. სირიუსი. კი ბატონო. ხო, სვარს მასკლავი, ბებია ჩემი მასკლავს უძახო. ხო, მოვისმინე, როგორ ფიქრობ, ისე შენი აზრით, ეხლა ბატონების აზრი გავიგე, მაგრამ აი მარსზე თუ არის სიცოცხლე? ები ფული თუ გაქვს სიცოცხლე ყველგაკია თუ ჩემი. თავარია, სხვათა შორის მარსზე გამახსენდა გუშინ ისე დავთვერი, მართლა მარსივით გამბევიყურებოდი. სიცოცხლის ნიშანწყალი არ გამაჩნდა გამოვიზია. კი ბატონო. მოდი შეხედები ამნა ილონ მასკი მიყავს. Hello Elon. ხო ჯაბოვიჩი, ხო გუში ჩამევედი. რა? აი მორასლარს ვერ მიბრუნე? აი ძმაო რა პრობლემაა, აი გეხოთ. აი გეხოთ. მასე რომ ეცხოვნა შეჩემალა მეც გევიქნებოდი მილიონერი. ასე რომ გამოგიდევარ მორას. აულა. რა კაიგაცია. ჯიმი, შენ თვარეზე იმოგზაურე, როგორც კი კაცო, ავაგე მე წლების უკან ხომალდი. რა სიტყვი თვარეზე? სასაულია. ხომალდი ავაგე გაფრენა მინდოდა. ავაგე ხომალდი იქ ნასასთან თანამშრომლობდი BBC აშუქებდა ამ ყველაფერს, კოსმონავტებიც ყავდა, რო უნდა წავსულიყო, პრავიანი ვერ ვნახე, ვერავინ და მეჯი. პრავიანი არ იყო, არევინ. თურმე B კატეგორია დომია, მაგას არევინ არ. კი ბატონო. სხვათა შორის უცხო პლანეტელებსაც შევხვდი მე. აი მე? ეს ზუსტად მაგ რეაქცია ქონდა, რო დამინახეს მე. ხო, კი ბატონო. გეხვეწები ისა ლეგენდარული ასტრონომი ახსენე რა. ბაბუაჩები ჭიკუ აბესაძე, რას მელაპარა სად იყო? გალილეო თუ ვიცი იყო, იგა ჭიკო ის მაინც ბრუნავსო ესე თქვა. ასტრონომი იყო? არა, მშენებლობაზე მუშაობდა და ბეტანომეშელკაში ჩავარდა. ხო. ორი ლეგენდარული ფრაზა შემორჩა მსოფლიოს დედამიწა რგვალია, ჯორდანო ბრუნო. დედამიწა რგვალია, ჭიკუ აბესაძე. კი ბატონო. ბაბუაჩების ბაბუა, ეი, ძველი კაცო, ლუარსა ბაბესაძე. ლუარსა ბაბესაძე. ახალი ბაბუა შემოვიდა. დედამიწა ბრუნავსო. მაგრამ მე რო შეხედა ბოუშვები გოუშვეს, ფიჭხზე კეშეეშინა და დაანებათა. კი ბატონო. აბატონო, ეს არის ვარსკვლავის ჩამოვარდნა. კი ბატონო. იჩეო ბატონო. რა, არ გავცადებ ვერ ვარ, კაცო.
თავი დავარტყიეთ ხო მართალი არ მარსმა იცის ხო არაფერი გჭირდება ვენერა საითა მაგრამ აქეთ იქნება ვენერა აბა კარგად ბრძანდებოდეთ კარგად რა სიტყვით ბატონებო გადასარევი ვარსკვლავები ყავს გადასარევი ვარსკვლავები ყავს ხო ამ დონეს ჯერ ვერ მივახცე ამ დონეს ჯერ ვერ კი ბატონო დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მე პირველ რიგში რა თქმა უნდა კიდევ და კიდევ მობრძანებისთვის მაყურებელი დამეთანხმება და ჩვენი მსმენელიც და აქ ყოფი ადამიანებიც რომ ძალიან საინტერესო მხიარული და კარგი სტუმრობა გამოვიდა და ეს აპლოდისმენტების თქვენ ეხლა მე ამოვალ თქვენთან არასდროს არ გამიხედავს ტელესკოპში და ერთხელ დავხვდებით თუ ამისრულებთ გაშლილი ამ სურვილს და უცნებას გაშლილი ხელი და გაშლილი გუმბათით და დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ რომ დღეს ჩვენთან სტუმრად იყვნენ ბატონები ბიძინა ჩარგეიშვილი და გოგი ქურხული აპლოდისმენტებით გადაცემის პარტნიორია სანდომი. ორი ახალი ხაზი, პრემიუმი და კლასიკი, ევროპული ტექნოლოგია, ქართული წარმოება. მაშასე, ღამის შოუს სამზარეულოში კარგად ნაცნობი, მაგრამ კიდევ უფრო განახლებული ახალი დუეტი გამოწვება, მეგობრებო. შეეგებეთ ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმრებს თემურ თათარაშვილი და ლიკა დოლიძე. აპლოდისმენტებით. მოგესალმებით. სალამი. ნუ თემური ისე ხშირად არის ჩვენთან სტუმრად, უკვე ხო შეხედე როგორ შინაურულად არის, თავს ისე გზნობს როგორც საკუთარ სახლში და ამიტომ არ გეტყვი რომ თავი ისე შენ ისე იგზენი როგორც საკუთარ სახლში, იმიტომ რომ მადლობა კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩვენთან. და ძალიან მიხარია და წეგან მაბუდი სულ მიდოდა იქიდან გამო. ესეც ჩვენიანია და უნდა იყოს. აუცილებლად გენაცვალე რას ლაპარაკობ, მით უმეტეს. როგორ ახარ, ლიკა? გადასარევი. კარგად. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი თემურ შენ? ძალიან კარგად. მიხარია რომ სტუმრები არაჩვეულებრივ განწყობაზე მყავს. რატო უნდა ვიყოთ სუდად? უნდა იყოს სუდად. ფანტასტიკურ ქვეყანაში ვცხოვრობ, პირადად მე. შენ გენაცვალე, მეც ასევე და ჩვენც ასევე და აპლოდისმენტებით დაგეთახმება მაყურებელიც და თემურ არ გეწყინება ლიკათი დავიწყებ სტუმრობას, იმიტომ რომ პირველად არის კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩვენთან გადაცემაში. ლიკა, მოდი დავიწყოთ ასე. რამდენი წელია რაც ვღერი? ეხლა რო ვთქვა რამდენი წელია მომღერი ვარ, ეხლა ასაქსო ამ ხელ ჩემსას გამო. რატო ეგრევე ხომ არ დაგიწყია სიმღერა კაცო? არა, რა თქმა უნდა, ცხოვრებაში ასაკი არ დავიმალე 5 წლიდან, ანსამბლ ლახტიდან. 35 წელი. 35. მეტი. მაგრამ რა ასაკიც არ უნდა გეთქვა, ფანტასტიკურად გამოიყურები. ეს შემიძლია თამამად გითხრა და გულწრფელი. ლიკა, მე ვიცი რომ შენ ძალიან ახლოს შეხება გაქვს ჩემს მშობლიურ ქუთაისთან. აბა უფრო დეტალურად მიამბე ჩემო კარგო. ჩემი ძვირფასი ქუთაისი. პირველ რიგში მოვიკითხავ ჩემს ძვირფასს. რა თქმა უნდა, ტრადიციულად დიდი სიყვარულით მე ქუთაისს და ქუთაისელებს. ბავშვობა გატარებული მაქვს ქუთაისში და არა მარტო ბავშვობა, დღემდე დედა მყავს ქუთაისელი. შენ უნდა იმღერო ჩემო დედულეთო ქუთაისში. შენ დაიწყე ქუთაისო ჩემო და მე გავაგზავნე ჩემო დედულეთო. კი, აი ზუსტად. შემდეგ ესე იგი ისე მიყვარდა ეს მხარე, ეს ქალაქი, რომ გადავწყვიტე რომ რაღაცა უფრო მჭიდრო კავშირი მქონოდა და გავთხოვდი ქუთაისში. უე, შეგენაცვალე. ესე იგი დედულეთი და ქმარულეთი არის. შენ ქუთაისელი ყოფილხარ, გენაცვალე. დედულეთი და ქმარულეთი. ქმარულეთი პირველად გავიგე ესე. შენ ქუთაისელი ყოფილხარ. აუცილებლად. მაშინ მოგვეჭრა თავი. ორ ქუთაისელს თბილისელი უნდა გვახვედრებდეს. ეს ახლა ნორმალურია. აი მაგაში გეცნობი ჩემობია. არა, მითხარით, ვინმე უბრალოდ რა. მე გავარკვიოთ ეგ ამბავი. ერთ ცალკე მე და შენ დავაგავარკვიო. ლიკა, ამბობ ესეთ რამეს, რომ მე იმ თაობას ვეკუთვნიო, ვისაც თოვლის ბაბუის არსებობის დიდხანს ჯეროდაო. კი. ძალიან დიდხანს. ანუ ეხლა აღარ გჯერა? იცი რა, რაც გავთხოვდი, მის მერე თავიდან დავიწყე დაჯერება თოვლის იმიტომ რომ ბაბუას. სიურპრიზები არის და ფანტასტიკური თოვლის მე ბაბუა. ამას რომ თოვლის ბაბუა დედავი ჩვენ ყავდნენ ყველა. რა გინდა შენ? თამთქნარებს ეგრევე არის. აუ რა მაგარი თოვლის ბაბუა. სამთარზაფხულ თოვლის ბაბუა.
სეზონს არ აქვს მნიშვნელობა. პირველი სურვილი ოდესმე რა გითხოვე? ეხლანდელი თოვლის ბაბუა თუ ბავშვობაში რომ ჯეროდა? არა, ეხლანდელზე გასაგებია რომ ყველაფერი გისრულდება და ის რომ ჯეროდა. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მახსოვს ის რომ მისრულდებოდა ყველაფერი და ალბათ იმიტომ ყოველთვის მჯეროდა. და თემურ თათარაშვილთან დუეტი ოდესმე სანამ გაიცნობდი თუ მიგიწერია თოვლის ბაბუისთვის რომ თემურ თათარაშვილთან ისა თემოს იმდენი ხანია ვიცნობ რომ ეხ თოვლის ბაბუა ჩვენ შორის არ იყო საჭირო. რაღაცნაირად. რა მოსატანია ჩვენ შორის თოვლის ბაბუა. ხო, კი ბატონო. ფიფქიას თუ თხოვდა თორე თოვლის ბაბუას არა, გასაგებია, კი ბატონო. ისე თოვლის ბაბუის გჯეროდა, ნუ ეხლაც მოდი ვთქვათ რომ გჯერა, ნუ გასაგებია მიზეზით რატომ და ზოგადად ზამთარი გიყვარს და სიცივე. ესე იგი ეს ზამთრის და სიცივის მოყვარული ადამიანი ასეთ ფილად როგორ მღერი? იცი რა არის? აი რა ვარი ქუთაისური კომპლიმენტი იყო? არის იყო? ძალიან თბილ ოჯახში ვარ გაზრდილი. ძალიან თბილ ოჯახში. თან გვარიც მიწყობს ხელს, იმიტომ რაღაც დოლიძეები მგონია რაღაც ყველა რაღაცნაირად თბილად მღერის. რა სლაბარაკო დოლიძე? ხო, დამეთანხმებთ ჩვენი დიდი გოგი დოლიძე. ჩვენი გოგი დოლიძე და ასე რომ არ ჩამიცვალოთ ხედმაღლებაში. მაგრამ ასეა ეს გენაცვალე. ძალიან კარგი, კი ბატონო, გასაგებია. თემურ, ეხლა შენ კითხავ. აბა მეტი. მომღერალი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს რომ აი შენ თქვა რომ მომღერალია მაგალითად შენი შეფასებით? აი მე ძალიან რთული კითხვა არის, ვიღაცებს ეგონებათ რომ მათზე ვამბობ, მაგრამ ნუ თემურ, მაშინ ასე გკითხავ, ნახე, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მომღერალი რომ შენთან ერთად დუეტი გქონდეს? აი გეტყვი მაგას პირდაპირ. მიდი. უნდა რომ მოვისმენ მის ხმას, უნდა გამბურძგლოს. აჰა. ესე იგი ლიკას ნამღერი გბურძგლავს. ბურძგლავს. აი, ნუ ძალიან ბევრი ამიტომ რომ მე ბევრ მომღერალთან არ ხო და ამბობ მაგიტომაც ნამღერი. გეკითხები. თან ისეთ მომღერლებთან ჯაბუა, კაპანაძე, ლიზა, ლიკა, ეკა კვალიაშვილი, გვერწითელი, აი მაგათთან მაგ ნამღერი. და ბავშვობაში მახსოვს მარიკა თხელიძესთან, მარიკა თხელიძესა და თიკა ჯამბურიასთან პატარები იყვნენ კი ბატონო და ესე იგი ხო ნუ თითზე ჩამოსათვლელია იმ მომღერლების ჩამონათვალი. მეტი მომღერალი აბა ხო, ნუ კი ბატონო. გასაგებია. ბაბისთან მინდა და არ მღერი, შემდეგ გელა არ უშვებს. გელა არ უშვებს? გელა არ უშვებს. ეს ვინ არის ბიჭო, ეს რა იცის ხოლმე რა, ეს კი არ გათხოვებს რამეს, რაც აქვს თავისი რა, ეს გამორიცხულია რა. თემურ, დამსახურებული ვარსკვლავი გაქვს ფილარმონიის წინ. დამსახურებული. მაგრამ პროფესიით ინჟინერი ხარ. კი ბატონო, პოლიტექნიკური ინსტიტუტი მაშინდელი GPI მაგ დამსახურებული. ახლა ესე იგი, ნახე ინჟინერიისთვის თავი რომ არ დაგენებებინა და გაყოლოდი ამ პროფესიას ბოლომდე. ეხა შენი ვარსკვლავიც გექნებოდა და ხიდიც გენაცვალე. და იპოთეკით ბინა არ მექნებოდა. ააშენებდი იმას. ჩემი საკუთარი სახლი მექნებოდა და ისე ინჟინერი ხარ, ეხა არ ვიცი სახლს რამდენად აშენებ, მაგრამ ქართულ შოუ ბიზნესს რომ აშენებ და შენი დიდი წვლილი ამ შენებლობაში ფაქტია დიდი მადლობა. აჰა. ასევე ფერებით ჩვენ სტუმრებს. დღეს ვიცი რომ ძალიან კარგი სიმღერა გაქვთ ჩვენთვის მომზადებული, ხო? ჯემალ სეფიაშვილის სიმღერა, რომელიც ყველას უყვარს. ჩიტმა ამბავი მომიტანა რომ ბაბის ყვარებია ძალიან. ნუშების თოვა. ნუშების თოვა, კი ბატონო. ასია ვადასტურებთ გენაცვალე. მაშინ რაღა დამრჩენია, მადლობა გადაგიხადოთ მომზანებისთვის, სტუმრობისთვის და გთხოვთ დაგვატკბეთ სიამოვნებით გიმერებს. მე უკვე ვიცი რომ ხარ ზღაპარი. რა რამიამბე სისკრიზარებმა სადაც გაივლი შენი გზა კვალი ნუშების თოვლით დაიფარება მე უნდა გძებნო მე უნდა გპოვო თუნწინ აღმიდგეს მთელი საცუთრო როგორ მე უნდა დაგიმარტოვო როგორ მე უნდა დაგისაღუთრო სინა შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ვხარობდე რომ შენს ბაღშავაღებში ცხარო მოგზანცხარობდე დავშლე როცა გაცვალო მოგითხოვდანდობას უნდა შენგანაცვა ჩემი
ბალახივით მომაქვს ლექსები ნდობა მაქვს შენი რწმენა მაქვს შენი სულში გიკრავდა გეალერსები შენ რომ არ იყო წვარ იქნება შენ რომ არ ყავდე ხსნარი იქნება დასული ჩემი სიმღერასავი გულიდან გულშია გადიღურება ზირა შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ვხარობდე რომ შენს ბაღშა ვაღეში ცხარობ მოგცანს ხარობდე დავშე როცა გაცვალო მოგითხოვ დამდობას უნდა შენგანაცვალო ჩემი ახალგაზრდობა ცირა შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ვხარობდე რომ შენს ბაღშა ვაღებში ცხაროდ მოგცანს ხარობდე დავშრე როცა გაცვალო არ მოგითხოვ დამდობას უნდა შენგანაცვალო ჩემი ახალგაზრდობა ემურ თათარაშვილი და ლიკა დოლიძე იყვნენ დღეს ჩვენთან სტუმრად აპლოდისმენტებით გავაცილოთ